მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვაგრძელებთ საღვთისმეტყველო საუბრებს. ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა ძალიან მტკივნეული საკითხია აფხაზეთი. აფხაზეთი მტკივნეულია პოლიტიკური და საეკლესიო თვალსაზრისით, მაგრამ ჩვენი გადაცემების ბუნებიდან გამომდინარე, ჩვენ მხოლოდ საეკლესიო პრობლემებს შევეხებით. აფხაზეთის საეკლესიო მდგომარეობის სამართლებრივ ანალიზს გააკეთებს საეკლესიო სამართლის დოქტორი, მღვდელი ალექსი ქშუტაშვილი. მამაო, ჩვენი ტელემაყურებლების სახელით მადლობას გიხდით სტუდიაში მომზადებისათვის. ღმერთმა დაგლოცო და მოგესალმებით. მამაო, დავიწყოთ იმ საკითხზე საუბრით, რომელიც ალბათ ყველა სხვა საეკლესიო პრობლემას განაპირობებს აფხაზეთში. ეს არის დე ფაქტო ვისა აქვს საეკლესიო ხელისუფლება ახლა აფხაზეთში. როგორ დე იურე სიტუაციას მდგომარეობას ესწრაფვიან, არა ნაბიჯებს დგამენ აი ამის მისაღწევად? სამწუხაროდ დღესდღეობით აფხაზეთის ეპარქიის მდგომარეობა არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ცნობილი მიზეზებიდან გამომდინარე 1993 წლის 27 სექტემბრის შემდეგ, როდესაც დაეცა სოხუმი, ქართულ მოსახლეობასთან ერთად ეს ამ კუთხიდან წამოვიდა ქართველი ეროვნების სამოდელოებას, რომელიც იყვნენ უმრავლესობაში იმ პერიოდში იქ. აფხაზეთში დარჩა მხოლოდ 4 სასულიერო პირი, ეროვნებით ეთნიკურად არაქართველები. აქედან 3, 2 იყო რუსი ეროვნების, 1 უკრაინელი და 1 ეთნიკური აფხაზი. დეკანოზი ბესარიონ აპლია. ეს 4 ადრე იყო საქართველოს ეკლესიის იურიდიკა. კი, რა თქმა უნდა, 4-ვე სასულიერო პირი იყვნენ საქართველოს ეკლესიის იურიდიკციის ქვეშ, უშუალოდ აფხაზეთის ეპარქიის მოდამსახურნი იყვნენ და პირდაპირ ემორჩილებოდნენ იმ დროინდელ აფხაზეთის მოდელმთავარს, მეუფე დანიელს. Ну, რაღაც ეთნიკური არაქართველები იყვნენ, ისინი ბუნებრივად დარჩნენ კიდევაც იმ ტერიტორიაზე და იმავე წელს ამ 4 სასულიერო პირმა შექმნეს ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ეპარქიის საბჭო. და ამ საბჭოს თავმჯდომარედ აერჩიეს დეკანოზი ბესარიონ აპლია, ვინმე კიდევ. აბა, უკაცრად რომ გაწყვეტეთ. მე როგორც ვიცი, იქ აი ამ საბჭოში შედის დლები, რომლებიც რუსეთის ეკლესიის იურისდიქციაში არიან. პრაქტიკულად დე იურეთ აფხაზეთი კი რჩებოდა საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ, მაგრამ ფაქტობრივად ის ნაწილობრივ იყო ან თვითმართველი, ან ის იმართებოდა რუსეთის საპატრიარქოს იურისდიქციის ქვეშ მყოფი მაიკოპის ადიღენის მოდელმთავრის ტიხონის მიერ. რაც არის აღსანიშნავი, რომ ჩვენმა საპატრიარქომ არ დააყენა, ანუ არანაირი თქვა კანონიკური სასჯელი არ გამოიყენა ამ სასულიერო პირების წინააღმდეგ, უბრალოდ იმ გასაგები მიზეზისგან გამომდინარე, რომ იქ დარჩა მართმადიდებელი მოსახლეობა, შეიძლება არაქართველი ეროვნების, აფხაზები, რუსები, უკრაინელები და ასე შემდეგ. იმ ხალხს ჭირდებოდა სასულიერო პირები, რომლებიც თქვათ მათ გაუწევდა დახმარებას. ესმოდათ რა, რომ ოფიციალურად ის სასულიერო პირები ვერ გააგრძელებდნენ, ასე ვთქვათ, კანონიკურ მორჩილებას საქართველოს ეკლესიისადმი. ეს დამოკიდებულება ეხლაც ესეთია თუ შეიძლება? კი. ეს დღესდღეობით მღვდელი ბესარიონ აპლიაც, მიუხედავად იმისა, რომ ის პრაქტიკულად მას არანაირი კავშირი აღარა აქვს საქართველოს ეკლესიასთან, მაგრამ ის არის, ასე ვთქვათ, ითვლება კანონიკურ მღვდელმსახურად საქართველოს ეკლესიის და ის არ არის დაყენებული მღვდელმსახური. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, აი კიდე რაშიც გამოიხატებოდა, ასე ვთქვათ, რუსეთის საპატრიარქოს, ასე ვთქვათ, მონაწილეობა აფხაზეთის ეპარქიის მართვაში. ეს არის ის, რომ ძალიან ხშირად აფხაზეთში ჩადიან, დღემდე ჩადიან რუსეთის საპატრიარქოს სხვადასხვა სასულიერო პირები, ბერები, მღვდელმთავრებიც კი, რომლებიც ისევ და ისევ, ნუ, გარკულ მონაწილეობას ღებულობენ, ანუ ეპატრონია ჩვენს ტაძრებს. აი ეს დე შეიძლება დე ფაქტო მართავენ, მაგრამ არის რაღაცა, ვთქვათ, ორგანო ან ინსტიტუტი, ვთქვათ, აფხაზეთში, რომელიც აი თავისას დეკლარირებულადაც აი ეს მართავს, ვთქვათ, აფხაზეთს. თუ ისინი აშკარად უარყოფენ, ვთქვათ, დაქვემდებარებას ქართულ ეკლესიაზე, ხო ესეა? და ვერც აშკარად ვერ ლაპარაკობენ, რომ რუსეთის ეკლესიას ემორჩილებენ. არის რაღაც ორგანო, რომელიც მართავს, თქვათ, ეს სიტუაციას. 2011 წლამდე ასეთი ერთადერთი ორგანო იყო ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ეპარქიის საბჭო,
რომელიც თავმჯდომარეც თავმჯდომარეთ იყო არჩეული დეკანოზი ბესარიონ აპლია და სხვათა შორის ეს საპატრიარქო არაერთი საეკლესიო ჯილდო გადასცა ამ სასულიერო პირს. ის ყველა რუსეთის საპატრიარქოს ოფიციალ დოკუმენტში არის ნახსენები როგორც აფხაზეთის ეპარქიის მმართველი სხვათა შორის. და ნუ აი ესეთი ორგანო არსებობდა უკვე 2011 წელს. Ситуация арсебитот იწლება აფხაზეთის ეპარქიაში. Კერძოდ, იქ ჩნდება ორი ახალი სასულიერო პირი, ეს არის მოდელმონაზონი დოროთე დბარი და ასევე მოდელმონაზონი ანდრეი ამპარი, რომლებიც ხელდასხმა მიიღეს რუსეთის საპატრიარქოს ადიღეისა და მაიკოპის ეპარქიის მართული მღვდელმთავრის მიერ. და შესაბამისად ისინი არიან რუსეთის საპატრიარქოს მღვდელმსახურნი არიან. მაგრამ ეთნიკური აფხაზები. ამავდროულად იქ ჩნდება კიდე ერთი სასულიერო პირი, ანუ მესამე ეთნიკური აფხაზი, ეს არის ბერდიაკონი დავითი სარსანია, რომელიც 2000 წლების დასაწყისში ჩვენ ეკლესიის დიახ, რომელიც ჩამოვიდა თბილისში სხვათაშორისი და აქ მიიღო ბერად აღკვეცა და ხელდასმა დიაკონად და არის დღესდღეობით ოფიციალურად საქართველოს საპატრიარქოს მცხეთა თბილისის ეპარქიის მღვდელმსახური, მაგრამ სამწუხაროდ იმის გამო, რომ თვითნებურად დატოვა თავის ეპარქია და უარს ამბობს საქართველოსში ჩამოსვლაზე და აქ მსახურების გაგრძელებაზე და ასე შემდეგ და ბოლო წლების განმავლობაში მის მთელი საეკლესიო საქმიანობა არის პრაქტიკულად თვითნებური, ის დღესდღეობით მას აქვს შეჩერებული. აი, ახსენეთ ორი სასულიერო პირი, რომელიც რუსეთის ეკლესიის იურისდიქციაში არის. აი, რამდენად გამართლებულია ეს ადამიანების აქტიურობა აფხაზეთში, როგორც საეკლესიო პირების? აბსოლუტურად არანაირი. ჩვენ ვიცით, რომ საეკლესიო სამართალი ძალიან კაცრად განსაზღვრავს იმას, რომ არც ერთ სასულიერო პირს არ აქვს იმის უფლება, რომ თავისი გადავიდეს თავის გასცეს თავის კანონიკურ ტერიტორიას და უცხო ტერიტორიაზე განახორციელოს რამე მღვდელმსახურება, ან თუმდაც მითუმეტეს რაღაც ესეთი ქმედება, რომელიც გულისხმობს იმ საეკლესიო ადმინისტრაციულ ტერიტორიული რაღაც ერთეულის მართვა გამგეობას. საუბარი არის მღვდელმთავარზე, რომ არ შეუძლია გადავიდეს თქვათ სხვა ეპარქიაში. საუბარი არის მღვდლებზე, რომ არ აქვს უფლება რომ გასცნენ თავის სამრევლოს ან თავის მონასტერს ან მითუმეტეს ეპარქიას და ასე შემდეგ. თუ მღვდელმსახური გადადის თქვათ სხვა ეპარქიაში ან მითუმეტეს სხვა საპატრიარქოში და იქ იწყებს საქმიანობას, ამისთვის მას აუცილებლად ჭირდება თავისი უშუალო საეკლესიო ხელმძღვანელობის შესაბამისი ლოცვა კურთხება და ნებართვა. აი მამო, თქვენ აქამდე რაც ალბათ სასულიერო პირები ვახსენეთ, ესენი პრორუსული ორიენტაციის არიან ალბათ, არამედ რუსეთში რუსეთის იურისდიქცია ექვემდებარება. აი აფხაზეთში არის ეს პრო კონსტანტინოპოლის. სხვათა არის დიახ. აი გავრცელდა ინფორმაცია რომ ჩავიდნენ ისინი კონსტანტინოპოლში და იქ ეძიებენ ავტოკეფალიას. აი ეს ერთეიგივე ხალხია თუ რაღაც ალკე ჯგუფია? სხვათა შორის ძალიან საინტერესო სიტუაცია ამჟამად ამ ხრივათაც აფხაზეთის ეპარქიაში. კერძოდ სამღვდელოება რომელიც დე ფაქტოდ ახლა მოღვაწეობს აფხაზეთის ტერიტორიაზე გაიყო ორ ნაწილად. უფროსი თაობის სამღვდელოება, რომლის ასე ვთქვათ ხელმძღვანელი არის დეკანოზი ბესარიონ აპლია, აი ესენი არიან მართლაც პრორუსული ორიენტაციისა. ანუ ისინი უნდათ რომ შევერთნენ რუსეთის ეკლესიას, თუ ანუ რომ ისინი იბრძვიან იმისთვის, რომ უნდა თქვათ შევერთნენ რუსეთის საპატრიარქოს და ესე იგი რომ იმყოფებოდნენ ოფიციალურად რუსეთის საპატრიარქოს ქოლგის ქვეშ. შეიძლება რაღაცა სტატუსით, ყოველ შემთხვევაში ავტოკეფალიაზე მაინც და მაინც ისინი რელაპარაკობენ. ასე მიტროპოლიის სახით და ასე შემდეგ, შეიძლება რაღაცა ფართე ავტონომიის სტატუსით და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში თავის მომავალს ისინი ხედავენ რუსეთის საპატრიარქოსთან. დანარჩენი ორი ახალგაზრდა თაობის სასულიერო პირები, რომლებშიც ვიგულისხმებიან მოდელმონოზონი დოროთე დბარი, მოდელმონოზონი ანდრეი ამპარი და ბერდიაკონი დავით სარსანია, ისინი სხვათა შორის არიან პრო-ბერძნული ორიენტაციის. მიუხედავად იმისა, რომ ორ მათგანს აქვს მიღებული ხელდასხმა რუსეთში, რუსეთის საპატრიარქოში, ხოლო მესამე საქართველოში, მცხეთა თბილისის ეპარქიაში, მიუხედავად ამისა, ალბათ იმიტომ, რომ ვერ ხედავენ იმის პერსპექტივას, რომ რუსეთის საპატრიარქო მიანიჭებს აფხაზეთის ეპარქიას ავტოკეფალიას, ან თუმდაც ფართე ავტონომიას. ესეთი პერსპექტივა არსებობს კონსტანტინოპოლის ეკლესიისა და ყოველ შემთხვევაში ამის იმედი აქვს.
Ami mes ame sapuzvelia. Ami ertad ertsi sapuzvels, romelsats akhla ritats asabutebn eseni, aris is rom me 6-e me 7-e saukuneshi realurat abkhazets eparkhia kanonikurat ekvemdebareboda Konstantinopolis sapatriarkhs. Ase qvela eklesia ragats epokhashi რომელიმე დედა ეკლესიას ეკუთვნებოდა. აბსოლუტურად გეთახმებით. ახლა თავად რუსეთის საპატრიარქოც თავის დროზე მე-16 საუკუნემდე ეკუთვნებოდა იმავე კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. რო გადავხედოთ ყველა ბალკანეთის ავტოკეფალური დღესდღეობით ავტოკეფალური საპატრიარქოები რუმინეთის, ბულგარეთის, სერბეთის თავის დროზე გარკვეულ საუკუნემდე ასევე ეკუთვნებოდნენ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ეს ხომ ის არა, ეს კონსტანტინოპოლის ეკლესია. აბსოლუტურად დაუჯერებელი იქნება რომ კონსტანტინოპოლის ეკლესიაში არ მიან ნიშნეს ან დაპირდნენ ამ მიმართულებით, რომ ავტოკეფალიას მიენიჭებდნენ. იყო ესეთი რაღაც. ან ძნელი წარმოსადგენია, რომ ესეთი დაპირება ყოფილიყო, არ მიიჩნევა. ჩემთვისაც ძნელი წარმოსადგენია ყოველ შემთხვევაში, რომ თქვათ, რაიმე სახის დაპირებას ჰქონდა მანდ ადგილი. ყოველ შემთხვევაში კონსტანტინოპოლის საპატრიარქო რაღაც ატარებს სოფლიო საპატრიარქოს ტიტულს, მაგრამ ვიმეორებ აქ მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ეს სოფლიო საპატრიარქოს ტიტული არის მხოლოდ საპატიო ტიტული და არანაირი იურისდიქციონალურ იმას უფლებას მას არ ანიჭებს. ყოველ შემთხვევაში ცდილობს გამოიყენოს აი ეს რაღაცა თავისი საპატიო სტატუსი იმით, რომ მოდი ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მონაწილეობა მიიღოს სხვადასხვა ადგილობრივ ეკლესიების შიდა პრობლემების მოგვარებაში. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, უკვე ბოლო 2 თუ 3 წელია კონსტანტინოპოლის საპატრიარქო უკვე ატარებს გარკვეულ მოლაპარაკებებს საქართველოს საპატრიარქოსთან, იმ მიზნით, რომ რაღაცნაირად ამა თუ იმ ფორმით აფხაზეთის ეპარქიის მდგომარეობა იქნას მოგვარებული. მამა, ალბათ აქ არ შეიძლება იგულისხმებოდეს ავტოკეფალური აფხაზეთის ეკლესია, რომ ესეთი კომპეტენცია მხოლოდ საქართველოს ეკლესიას აქვს. გეთახმებით აბსოლუტურად. და ამას ალბათ წარმოუდგენელია, მაგრამ როდის საქართველოს ეკლესია აფხაზეთის ეკლესიას მიენიჭოს ავტოკეფალური. ალბათ იქ იგულისხება, რომ უნდათ ალბათ ვაკუუმის შევსება, რაკი ქართული ღვთისმსახურები ვერ შედიან აფხაზეთში, რომ იქ რაღაცნაირად დარეგულირდეს იმ სასულიერო პირების შესვლა, რომლებიც ღვთისმსახურებას შეატარებენ აფხაზეთში. ამაზეა საკითხი, თუ რაზე ხდება. საუბარი ზუსტად არის იმაზე, რომ დღესდღეობით აფხაზეთის ეკლესიის მდგომარეობა არის აბსოლუტურად, აი, სრული განუკითხაობა შეიძლება პირდაპირ ასე ითქვას, იმიტომ რომ ის სასულიერო პირები, რომლებიც მანდ მოქმედებენ უმრავლეს შემთხვევაში მოქმედებენ არაკანონიკურად. ეს ხოლმე რუსული ეკლესიიდან შემოდის. სხვა ეკლესიის წარმომადგენლები მათ არ შედიან, ხო და. შესაბამისად, მაგრამ იქ რეალურად მრევლი არის დარჩენილი მორწმუნე ხალხი, რომლებსაც ჭირდებათ რაღაცა საეკლესიო, ასე ვთქვათ, თანადგომა მხარდაჭერა, სასულიერო პირების არსებობა მანდ არის საჭირო, რა თქმა უნდა. შესაბამისად, რომ მოგვარდეს ეს პრობლემა, რომ იქაურ მრევლს ყავდეთ კანონიკური სასულიერო პირები, რომ იქ რაღაცა იქაურ ტაძრებს და მონასტრებს არ ეპატრონებოდნენ ვიღაცა უცნობი პირები, სასულიერო პირები იყვნენ მათ, რომლების წარმომავლობაც არის აბსოლუტურად უცნობი და ასე შემდეგ. დადგა საკითხი, რომ ამ ტერიტორიაზე გაიხსნას კონსტანტინოპოლის იურისდიქციის ქვეშ რადგან საეკლესიო მეტოქიონი, რადგან წარმომადგენლობა. ამა ეს ჩვენს წინა სამართლებრივი აზრით ეს უკეთესი იქნება, ვიდრე თქვა ესეთი დენა რუსეთიდან და განუკითხავთ რუსებთან, არა? და ჩვენ ვიცით რამოდენიმე ძალიან ცნობილი პიროვნება, სასულიერო პირი, რომელიც ქადაგებს აფხაზეთში, მოღვაწეობს და საბაბს იყენებს იმას, რომ აფხაზებს სჭირდება სულიერ დამოწყვა, მაგალითად დიაკონი ანდრე კურაევი, ძალიან ცნობილი პიროვნება, რომელიც მოღვაწეობს აფხაზეთში. ყოველ შემთხვევაში, ახლა რაც შეეხება უკეთესი იქნება თუ არ იქნება უკეთესი, ამას დრო გვიჩვენებს, ჯერ ერთი ვიმეორებ, არანაირი რეალური შეთანხმება ჯერჯერობით არ არსებობს, რომ თქვა, აი ჩვენ ვიფიქროთ ხვალდაზე, უკვე რაღაცა მეტოქიონი იხსნებოდეს ამ ტერიტორიაზე. ეს არის ერთი. რა კი აყენებს ესეთ საკითხს? არა, გასაგებია, მაგრამ აქ არის ერთი სიტუაცია, რაც ჩვენ ქართულმა მხარემ უნდა ვიფიქროთ. არ გამოგვივიდეს ისე, რომ ვაის გავეღარ თუ ის შევეყარეთ. იმიტომ რომ ჩვენ თუ გადავხედავთ ისტორიულ წარსულს, ბერძნებიც ასევე თქვათ იყვნენ საკმაოდ, თქვათ აი იმპერიალისტური რაღაცა
სულის კვეთებით განსჯულები და შესაბამისად არსებობს ამისი საშიშროება. ახლა თუ თქვა დღესდღეობით რუსის სამუდელოება იქ ჩადის არაოფიციალურად და ყველა მსოფლიოში იცის რომ ისინი ჩადენ არაოფიციალურად და ჩვენ თუ ვიღაცა სხვა კი ბატონო ისინი არარუსები იყვნენ თქვა ბერძნები იყვნენ მაგრამ ისინი უკვე შეუშვათ იქ რაღაცა სტატუსით მაგრამ უკვე ოფიციალურად და დრო ჩვენს წინაამდე მუშაობს სხვათაშორის და შესაბამისად ეს შეიძლება ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არა თქვა ეს როდეკი ცოტა შორეულ პერსპექტივაში ღმერთმა უქნას რომ მაგდენი ხანი გაგრძელდეს ეს სიტუაცია რომელიც არის დღესდღეობით აფხაზეთში ხო მაგრამ შორეულ პერსპექტივაში 10-20 წლის შემდეგ და ღმერთმა იცის როდის და რანაირად ხო იმ მეტოქიონის სამართლებრივი სტატუსი არ შეიცვალოს როგორმე და აი ესეც საინტერესო აი რუსეთის ეკლესიას არ აქვს რეაგირება იმ ფაქტზე რომ ეს რომელი წელს მოხდა არის თქვენ 2011 წელს მე აი რო შეხვდნენ ჩავიდნენ დელეგაცია ჩავიდა დელეგაცია ჩავიდა კონსტანტინოპოლში ეს იყო 2012 წლის იანვარი და ამას ამოყოლია რუსეთის მხრიდან რა თქმა რეაქცია ჯერეთ უფრო მანამდე ესე იგი 2011 წელს 15 მაისს ხსენებულმა სამმა სასულიერო პირმა ეს დოროთე ბარმა, ანდრეი ამპარმა და დავით სარსანიამ მოაწყეს აფხაზეთში ეგრეთ წოდებული საეკლესიო სახალხო კრება, რომელსაც ესწრებოდა 1500 კაცზე მეტი. რომლებმაც გამოაცხადეს, რომ მხოლოდ 4 სასულიერო პირი და დარჩენ სარო ხალხი, ესე რა. და სხვა პრაქტიკული პრაქტიკულოთას. კი. ანუ რო სულ რაღაცა სამი სასულიერო პირი იყო და დანარჩენები მე მგონი მეოთხე ერთი სასულიერო პირი მე მგონი ბერი იყო ერთ-ერთი რომელიც თქვათ მონაწილეობდა ამ კრებას დანარჩენები ხო საერო პირები იყო და კიდე ძალიან საინტერესო დეტალი არის ის რომ თვითონ როგორც აფხაზური მხარე აღნიშნავს თავის ოფიციალურ დოკუმენტებში და წერილებში სტატიებში და ასე შემდეგ რომ 1500 კაციდან თითქმის ნახევარი საერთოდ მოუნათლავი იყო ანუ ერთი არის ის, რომ თქვათ ეს საერთოდ სამართლებრივად როგორ შეიძლება ჩაითვალოს რაიმე საეკლესიო კრებად, სადაც სულ რაღაც 1500 ადამიანი მხოლოდ 3 თუ 4 სასულიერო პირი ესწრება. აქეთო რა აღნიშნავენ აფხაზები ამას, ეს მოუნათლავ ეს სკანდალური ფაქტია. გეცახმებით, მაგრამ გადავხედოთ მათი პრესა, მათი ოფიციალური დოკუმენტები ყველგან თვითონ ამას აღნიშნავენ, მაგრამ ისინი აღნიშნავენ როგორც მიღწევას, რომ აიო აღსანიშნავიაო რომ 1500 კაციდანო ნახევარზე რაღაცა ცოტა მეტი იყო მონათლური ამას წერენ როგორც რაღაცა დადებით მოვლენ და დიდ მიღწევად იმას კი არ მომბენ რომ ნახევარი მონათლავი იყო ისინი თქვა ცდილობენ რომ აჩვენონ ჭიქის სავსე მხარე ისინი ამბობენ რომ აი ნახევარი იყო მონათლული და რა კარგია ნამდვილად სახალხო კრება ხო შეიძლება ხო ვიმეროთ მაქსიმუმ სახალხო კრებათ იყოს ჩათვლილი და ამ შემთხვევაში საეკლესიოთ თანაც ახლა ის ყველა აბსოლუტურად სასულიერო პირი რომელიც მოღვაწეო თქო მონაწილეობას ღებულობდა ამ კრებაში თვითონ ორგანიზატორებიც იყვნენ პრაქტიკულად მოქმედებდნენ თავისთვის არაკანონიკურ ტერიტორიაზე აქედან ორი თუ სამი იყვნენ რუსეთის საპატრიარქოს მღვდელმსახურნი იყვნენ და ერთ-ერთი კიდე იყო კი საქართველოს საპატრიარქოს მაგრამ ცხედა თბილისის ეპარქიის მღვდელმსახური იყო საუბარი დავითასთან საეკლესიო სახალხო კრებას მეკონის ეს ორგანოს ეკლესია არასოდეს არის პრეცედენტი არ არის რა თქმა უნდა ამდაგვარი რაღაც არ არსებობს არსებობს საეკლესიო პრაქტიკაში ეგრეთ წოდებული გაფართოებული საეკლესიო კრებები არსებობს ახლა ჩვენ საქართველოს ეკლესიაშიც არსებობს ასეთი ინსტიტუტი სხვა ადგილობრივ ეკლესიებშიც სადაც სასულიერო პირებთან ერთად მონაწილეობას ღებულობენ გარკული პროცენტით რა თქმა უნდა საერო პირებიც საქართველოს მართლმადიდებლობის დებულების მიხედვით გაფართოებული საეკლესიო კრების მოწვევა ხდება მხოლოდ ორ შემთხვევაში ეს ხადია რომ ეს კურიოზე ნონსენსია უბრალოდ აი ჩვენ ტელემაყურებლებს ალბათ საინტერესო იქნება რა ნაბიჯებს დგამენ რომ აი ეთხოვენ ავტოკეფალიას ჯერ საინტერესო აი კიდე რა ნაბიჯები გადადგეს ამის მისაღწევად და რა არგუმენტაცია აქვს აი რომ ჩავიდნენ თქვა კონსტანტინოპოლში შეხვდნენ პატრიარქს როგორი არგუმენტები წამოხეს რომ აი ჩვენ გვინდა ავტოკეფალია მოქცეს საქართველოს ეკლესიამ რა ნაბიჯებსაც დგამენ აწეხან გითხარით ეს არის აი 2011 წელს
მათმიერ ორგანიზებული, ეგრეთ წოდებული საეკლესიო სახალხო კრება, რომელიც აბსოლუტ აბსურდული არის, იმიტომ რომ წეხან როგორც თქვით, ნახევარზე მეტი იქ ისეთი ხალხი მონაწილეობს, რომელიც საერთოდ ეკლესიის წევრები არ არიან. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი და ესენი ამ კრებამ თავისი თავი გამოაცხადა, როგორც აფხაზეთის ეპარქიის უმაღლესი სამართველო ორგანო. ანუ ეკლესიას მართავს ის ხალხი რეალურად, ვინც არც არიან ეკლესიის წევრები, მონათლულებიც კი არ არიან. და ის რამოდენიმე სასულიერო პირიც კი, რომელიც თქვათ იყვნენ ორგანიზატორები აი ამ ეგრეთ წოდებული კრებისა, საერთოდ არაკანონიკური სასულიერო პირები იყვნენ და არიან ამ იმ ტერიტორიის იმ ეპარქიისთვის ყოველ შემთხვევაში. ეს არის ერთი. შემდეგ, როგორც უკვე წახან გითხარით, 2012 წლის იანვარში ისინი იყვნენ ჩასულები კონსტანტინოპოლში, მსოფლიოს საპატრიარქოში, სადაც მოლაპარაკებები ჩაატარეს, რომ და სთხოვეს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს, როგორც დედა ეკლესიას, რომ აქტიური მონაწილეობა მიიღოს აფხაზეთის ეპარქიის სტატუსის მოგვარებაში იმ პერსპექტივით, რომ თქვათ ისევ და ისევ დაუმტკიცდეთ მათ ავტოკეფალია. ჩემს დედა ეკლესია რას ნიშნავს? სასულიერო პირები ან საქართველოსია ნაკურთხი ან რუსეთში? აი მაგათ როგორ გამოვიდა კონსტანტინოპოლის ეკლესია? დედა ეკლესია როგორც ახლა ისინი ამბობენ, კონსტანტინოპოლის საპატრიარქო დედა ეკლესიას წარმოადგენს აფხაზეთის ეპარქიისთვის, არა უპირადად მათთვის, არამედ აფხაზეთის ეპარქიისთვის, რაღაც მე-17 საუკუნეში რეალურად ეს ეპარქია შედიოდა კონსტანტინოპოლის ეკლესიის იურიდიქციის ქვეშ. მაგრამ ვიმეორებ, თქვენ თვითონაც ბატონო თემო როგორც ბრძანეთ, ყველა ადგილობრივი ეკლესიას, კონსტანტინოპოლიც კი, სხვათაშორის, თავის დროზე არ იყო ავტოკეფალური, ანუ მეორე მსოფლიოს კრებამდე, ანუ 391 წლამდე, ის ემორჩილებოდა ჰერაკლის მიტროპოლიტს. სულ თითებზე ჩამოსათვლელი 60 კილო ეკლესიებია, ისინი რომელიც დაარსებულია 20 კილოებისაგან. დანარჩენი ყველა ეკლესია ადგილობრივი უკავშირდება ამ 60 კილო ეკლესიას. გეთახმებით ახლა რა არის ეცეთ ეს 60 კილო ეკლესიებზე რო ჩამოვარდა ლაპარაკი. ყველა 60 კილოების დაარსებული ამაზე. დასაგებია ახლა თვითონ აი იერუსალიმის საპატრიარქო რომ ავიღოთ ხო? თქვენ წარმოიდგინეთ იერუსალიმის საპატრიარქომაც კი ავტოკეფალია მიიღო მხოლოდ 451 წელს მე-4 მსოფლიო კრებაზე. მანამდე ის ემორჩილებოდა კესარია პალესტინის მიტროპოლიტს, რომელიც თავის რიგში ემორჩილებოდა ანტიოქის ეკლესიას. და შესაბამისად, ანუ ამ ისი ძიება, რომელი ეკლესია, რომლისთვის არის დედა ეკლესია, ძალიან შორს წაგვიყვანს. და რომ თქვა, ამ ისტორიული პერიპეტიებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ აბსოლუტურად ქაოს შემოიტანს. ეს ისტორიული ღირებულება აქვს ამას თქვა, აი ვინ იყო ადრე, ვის ეკუთვნოდა. ეხლა საქართველოს არანაირი ამას მნიშვნელობა აბსოლუტურად არ აქვს, იმიტომ რომ დღესდღეობით ყველა, ანუ 15-ვე ავტოკეფალური ეკლესია, მიუხედავად იმისა, რომ თავის დროზე რომელიღაცა საუკუნეში შეიძლება ემორჩილებოდა სხვა რომელიმე ადგილობრივ ეკლესიას, მაგრამ დღესდღეობით რაღაცა აქვს ავტოკეფალური ეკლესიის სტატუსი, ის არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი და არცერთ სხვა ადგილობრივ ეკლესიას, რომელიც იყოს ის ისტორიულად თქვათ დედა ეკლესია, კონკრეტული თქვათ ავტოკეფალური ეკლესიისთვის, მას არანაირი არც იურისდიქციონალური, არც მორალური, არც რაიმე სხვა სახის უფლება არ აქვს. ჩვენერი პრობლემა არის, სადმე თქვათ აი ან სადმე არსებობს აი მსგავსი ანალოგიური პრობლემა, როგორც საქართველოს აქვს აი აფხაზეთთან დამოკიდებულებაში. არსებობს თორე ესეთი მსგავსი ანალოგიური სიტუაცია და ცდილობენ თორე იქ როგორმე მოაგვარონ აი იქნება ეს ხაგან არის ზუსტად მსგავსი სიტუაცია, არ ვიცი სამწუხაროდ საბედნიეროდ რა თქმა უნდა არ არსებობს, იმიტომ რომ კი დღესდღეობით მაგალითად მაკედონის ეკლესია იბრძვის ავტოკეფალიისთვის და ოფიციალურად ის ემორჩილება სერბეთის საპატრიარქოს, მაგრამ ნუ რაღაცა გარკული მიზეზებიდან გამომდინარე მაკედონის ეკლესია ცდილობს რომ მოიპოვოს ავტოკეფალია, მაგრამ იქ სულ სხვა სიტუაცია აბსოლუტურად და სულ სხვა ისტორიული კონტექსტი და რეალობა. აფხაზეთში ჩვენ ვიცით ხო, თვითონ ეთნიკური აფხაზები ისტორიულად და თუნდაც აი ომამდელ პერიოდი რომ ავიღოთ მაქსიმუმ 1/15-ს თუ წარმოადგენდნენ, არც კი. დანარჩენი, ანუ ძირითადი მასა მოსახლეობის რაოდენობით იყვნენ ეთნიკური ქართლები, რომლებიც სამწუხაროდ დღესდღეობით არიან დევნილებაში იმყოფებიან. შესაბამისად, როდესაც არის საუბარი, თქვათ, რომ განისაზღვროს აფხაზეთის ეპარქიის მომავალი, თქვათ, მისი სტატუსი,
თუნდაც პოლიტიკური და ნუ მით უმეტეს საეკლესიო. პოლიტიკური არ არსებობს, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორია, ეს არის საქართველოს ტერიტორია. არც როგორც თქვენ ძალიან, არც ეთნიკური მიზეზი არ არსებობს. დასაგები. ხო და მით უმეტეს ახლა არ შეიძლება თქვათ ვისაუბროთ აფხაზეთის ეპარქიის მომავალზე იმის გარეშე, რომ დავეკითოთ იმ ხალხს, რომლებიც არიან აფხაზეთის მკვიდრნი. Да реалურად არიან აფხაზეთის ეპარქიის მრევლს წარმოადგენენ და ზოგიერთ სამღვდელოებასაც წარმოადგენენ აფხაზეთის ეპარქიის. შესაბამისად, მხოლოდ რაღაცა მცირე ნაწილმა, თქვათ, აფხაზეთის მრევლისა, რომელიც დღესდღეობით არიან დარჩენილები ამ ტერიტორიაზე, მხოლოდ ამათ არა აქვთ უფლება, არანაირი, არც კანონიკური, არც მორალური, არც ზნეობრივი, რომ გადაწყვიტონ მთელი ეპარქიის მომავალი, ისე რომ არ დავეკითხოთ დანარჩენ ნაწილს, ანუ თითქმის 400-ზე 1000-ზე მეტ ადამიანს, რომელიც დღესდღეობით ვიმეორებ არიან დევნილები. რაც შეეხება თქვათ აფხაზი სეპარატისტების, საეკლესიო სეპარატისტების არგუმენტაციას, ეს არის ნუ რამოდენიმე ასე თქვათ, ერთი არის ის, რომ აფხაზები ეთნიკურად სულ სხვა ერს წარმოადგენენ და შესაბამისად ისინი არ უნდა იყვნენ საქართველოს იურისდიქციის ქვეშ. ახლა ეს ძალიან აბსურდული არგუმენტია, ძალიან კარგად გესმის, იმიტომ რომ არც ერთი ავტოკეფალური ეკლესია არ არის მონოეთნიკური. ყველა ავტოკეფალური ეკლესიის მრევლს წარმოადგენენ, თქო, თუმცა რუსეთის საპატრიარქოა, ხო? რუსების გარდა იქ არიან უკრაინელები, ბელორუსები, მოლდაველები და ესტონელები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თქვა ჩვენ რომ ავიღოთ თუმცა ალექსანდრიის საპატრიარქოა, ხო? მის მრევლში არიან არაბები, ეთიოპელები, კენიელები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მონოეთნიკური ავტოკეფალური ეკლესია არ არსებობს. შესაბამისად, ის რომ საქართველოში ცხოვრობენ სხვადასხვა ეთნიკური წარმომადგენლები, ხო, ეს უცმოც არის, რომ იმდენი ავტოკეფალური პატარ-პატარა ეკლესია, ნეპარქია უნდა ჩამოყალიბდეს საქართველოში. მოქმედებენ დღესდღეობით არ მხოლოდ ქართულ ენოვანი სამრევლოები. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვაქვს ტაძრები, სადაც ღვთისმსახურება ტარდება სლავურ ენაზე, ქადაგებები მიმდინარეობს რუსულ ენაზე, სამრევლოები, სადაც ღვთისმსახურება მიმდინარეობს ბერძნულ ენაზე, გვაქვს სამრევლო, სადაც ღვთისმსახურება ასურულ ენაზე მიმდინარეობს და ასურელი მართლმადიდებლებისთვის და ასე შემდეგ. ანუ საქართველოს ეკლესიის მრევლი არ არის მონოეთნიკური. და შესაბამისად ჩვენი ეკლესია ითვალისწინებს ამა თუ იმ რევლის მოთხოვნას, რომ თქვათ შეიძლება იქ სადაც კომპაქტურად ცხოვრობენ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები, მართლმადიდებლები, იქ შეიძლება ჩამოყალიბდეს თქვათ კონკრეტული ეთნოსის ეროვნების იერარქიაც, ღვთისმსახურებაც იმ ენაზე და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში აფხაზეთში არასოდეს არ ყოფილა აფხაზურ ენაზე წირვა-ლოცვა. იქ იყო ქართულად. გეთახმებით. ამიტომ ვამაო, რა ეს პრობლემა ეს რომ როცა არტეფაქტია და საფუძველი არ აქვს სამართლებრივი, ეს ცხადია. აი მე რა მაინტერესებს, არსებობს თუ არა ისეთი ჯგუფი, აი აფხაზებს შორის სასულიერო პირები, რომლებიც უკავშირდებიან აი თქო დისიდენტურ ეკლესიას, აი ეგრეთ წოდებულ ემიგრაციულ ეკლესიას. რადგან აი წარმოგიდგენთ ესეთ თეორიული შანსი, რომ თუ კი ისინი დაემორჩილებიან თქო აი რომელიმე დისიდენტურ ეკლესიას და ღმერთთან უქნას. აი თქვა წარმოგიდგენთ ისეთი არასასურველი სიტუაცია, რომ ისმე აფხაზეთმა მიიღო პოლიტიკური დამოუკიდებლობა. თქვა ეს არ მოხდება, მაგრამ თქვა მე. აი მაშინ ხო შეუძლიათ, რომ აი ეს დისიდენტური ეკლესია შეუერთდეს ან რუსეთის ეკლესიას, ან კიდე კონსტანტინოპოლის ეკლესიას. აი ასეთ პერსპექტივას ვინმე ასეთ პერსპექტივისას არ ხო არ თამაშობს ვინმე სასულ. არის ესეთი ჯგუფი აფხაზეთში? ფათაშორის მე არ მაქვს ინფორმაცია მის თაობაზე ასეთი ჯგუფი თუ არსებობს აფხაზეთში, მაგრამ მსგავსი რამ მოხდა ფათაშორის სამაჩაბლოში. აი ამეთო კითხეთ, ეხლა სამაჩაბლოში არის ესეთი ჯგუფი. კი, ასეთი ჯგუფი იქ არსებობდა 90-იან წლებში და 2000-იან წლების დასაწყისში, რომ იქ ასე თქვათ, ანუ ალბათ სეპარატისტული ხელმძღვანელობის, დე ფაქტო ხელმძღვანელობის დახმარებით დაუკავშირდნენ ეგრეთ წოდებულ რუსეთის საზღვარგარეთის ეკლესიას, რუსკა ზარუბეჟნეა ცერკვ, ეგრეთ წოდებული, რომელმაც ფათაშორის სამაჩაბლოსთვის აკურთხეს ერთ-ერთი ეპისკოპოსიც კი. მისი სახელი არის, როგორც თვითონ უწოდებენ, ეპისკოპოსი გიორგი პუხატე, რომელიც იქალებ იყო ჩასული სამაჩაბლოში, იქ თქვათ აკურთხა რამოდენიმე სასულიერო პირი და ასე შემდეგ.
Да, საინტერესო რომ უკვე 2000-იან წლების ბოლოსკენ უკვე რუსეთის საზღვარგარეთის ეკლესია ოფიციალურად შეუერთდა კიდევაც რუსეთის საპატრიარქოს. ეს მემკვიდრეობით მიიღეს ეს კონტაქტი. Კი, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად მოხდა ისე, რომ თქვათ მემკვიდრეობით მიიღეს ის ეპისკოპოსიც გიორგი პუხატე და ის სასულიერო პირებიც, რომლებიც არიან მის მიერ ნაკურთხები და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ეს სიტუაცია ახლა კანონიკური. აფხაზეთში ესეთი არ არის. შეიძლება იმის გამო ხდება, რომ აი აფხაზეთში უფრო ავტოკეფალია უნდათ, არა? ეს ზუსტად იმიტომ, რომ მათი მიზანი უფრო ძირითადად არის მიმართული იმისკენ, რომ მიიღონ ავტოკეფალია. ეს არის ერთი, მეორე კიდე, ну, ტრადიციულად, მოდი ასე ვთქვათ, ისე ჩამოყალიბდა, რომ სასულიერო პირების ნაწილი იქ კარკული კავშირები აქვს რუსეთის საპატრიარქოსთან, რუსეთის საპატრიარქო ამა თუ იმ ფორმით ფარველობს, ვთქვათ, იმ სასულიერო პირებს, რომლებიც არიან იქ აფხაზეთში. ეს არის ერთი. მეორე, ზოგიერთი სასულიერო პირი, ვთქვათ, აი ახალგაზრდა თაობის სასულიერო პირები ვინც არიან, ისინი განათლებას ხებულობენ საბერძნეთში, კერძოდ ათენის უნივერსიტეტის საღვთისმეტყველო ფაკულტეტზე და შესაბამისად მათ უკვე გარკვეული კავშირები აქვთ უკვე ბერძნულ სამყაროსთან, მოდი ასე ვთქვა და უშუალოდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან. ხო და შესაბამისად ისინი ცდილობენ, რომ უკვე ვთქვათ არა საეკლესიო ასე ვთქვათ დისიდენტებთან, არამედ უკვე ნუ ოფიციალურ ეკლესიებთან დააკავშირონ გარკვეული კავშირები და უფრო ასეთ დონეზე რაღაც მიიღონ აღიარება. სხვათა შორის აქვე უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს აღიარება საეკლესიო სამართლით ხოლმე საქართველოს ეკლესიას შეუძლია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიმეორებ, აქ დღესდღეობით აფხაზის საეკლესიო სეპარატისტები ეწევიან ძალიან აქტიურ, ასე ვთქვათ, საინფორმაციო ომს. იმიტომ რომ ძალიან ბევრს წერენ ეს სტატიების დონეზე იქნება. მათ რაღაც აქვთ გასასვლელი უკვე ბერძნულ სამყაროში, იმიტომ რომ ხომ გეუბნებით, გარკვეული კავშირები აქვთ როგორც რუსეთის საპატრიარქოში, რუსეთის აკადემიურ წრეებში, ასევე კავშირები აქვთ ბერძნულ სამყაროში, ოფიციალურ, თქვათ, საეკლესიო წრეებში, თუ აკადემიურ წრეებში და ისინი აქტიურად მონაწილეობენ სხვადასხვა საღვთისმეტყველო კონფერენციებზე, სადაც ცდილობენ დაასაბუთონ ის, რომ აფხაზეთის ეკლესია ის არ უნდა იყოს საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ და ის უნდა იყოს როგორც ავტოკეფალური თუ არა, ну როგორც იმენ ავტონომიური მაინც. მამა, აი და დავით სასანიას, ოდიშ დიაკონ დავით სასანიას, ოდიშ შეუჩერდა ეს დასახურება, იმიტომ მე ვიცი რომ აი შვეიცარიაში როცა სწავლობდა, იქ სახურობდა ეკლესიაში როგორც დიაკონი. რუსულ ეკლესიაში. მოკლედ ზუსტ თარიღს მე ვერ გეტყვით, მაგრამ ეს მასე შეუჭი სადაც 2000-იანი წლების დასაწყისში, ანუ უკვე მრავალი წელია, რაც არის აქვს შეჩერებული მომსახურება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის აგრძელებდა და დღემდე აგრძელებს მსახურებას რუსეთის საპატრიარქოს იურისდიქციის ქვეშ პრაქტიკულად ნებისმიერ ეკლესიაში. აი ეს მსახურობდა 2000 წლის შემდეგ. აი პრაქტიკულად, ну, არაკანონიკურად. მე ის ინფორმაციას მაქვს, რომ რუსეთის საპატრიარქომ ოფიციალურად ითხოვა, რომ დავით სარსანია გადავიდეს რუსეთის საპატრიარქოს იურისდიქციის ქვეშ, მაგრამ ჩვენი საპატრიარქოს პასუხი იყო ის, რომ მას აქვს გარკვეული, ვთქვათ, დანაშაული ჩადენილი თვითონ აქვს საქართველოს საპატრიარქო კერძოდ დაუმორჩილებლობა და შესაბამისად ის სანამ გადავა ოფიციალურად სხვა ნებისმიერ ადგილობრივი ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ, ჯერ უნდა ჩამოვიდეს საქართველოში, ჯერ უნდა გაარკვიოს თავისი კანონიკური სტატუსი და შემდეგ შეიძლება საქართველოს ეკლესიამ განიხილოს, თქვათ, მისი გადაყვანის თუ არ გადაყვანის საკითხი. აშკარაა, რომ რუსული ეკლესია დაინტერესებულია ამ პიროვნებით, იმიტომ რომ შვეიცარიაში გამოაგზავნეს რუსეთის ეკლესიის სახელით გამოაგზავნეს შვეიცარიაში. გეთახმებით, ხო და შესაბამისად მე ახლა მის თქმა მინდა რომ აი კი კანონიკურად მხოლოდ საქართველოს ეკლესიას აქვს იმის უფლება რომ რაღაცა ფორმით თქვათ ან შეცვალოს ან დაამტკიცოს აფხაზეთის ეპარქიის სამართლებრივი სტატუსი, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცნაირად ძალიან მშვიდოდ უნდა ვიყოთ, ხელები დავიკრიფოთ და რაღაცნაირად არაფერს არ ვაკეთებდეთ, იმიტომ რომ ის რამოდენიმე ადამიანი, ვინმე ძალიან აქტიურები არიან. ისინი მონაწილეობენ. რა უნდა გააკეთოს? თქვენ შეხა ძნელი ამაზე საუბარი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი რა შეუძლია გააკეთოს საქართველოს ეკლესიამ რა კი რა? აი
Де-факто, როგორ შეიძლება სიტუაცია შეცვალოს? Იქ ჩვენ ვერ შევდივართ. Ეს პოლიტიკური სიტუაცია არის ფუნდამენტალური პრობლემა. Აი, ქართულ სასულიერო პირებს არ შეუშვებენ. Модит асет вот мы хлеб чем спират да субъектор азрес витყვი. У პირველს ყოველისა ჩვენ უნდა ძალიან გავააქტიურდეთ სუფთა ისევდესე საინფორმაციო სივრცეში. რაც არის ძალიან აუცილებელი, იმიტომ რომ აფხაზი სეპარატისტები ძალიან ხშირად წერენ ყველანაირ მიმართვას, წერილს, იქ ვიმეორებ მონაწილეობს ღებულობენ ყველანაირ კონფერენციაში, საერთაშორისო საეკლესიოში, სადაც ცდილობენ რომ ხალხში ზოგადად სოფლო მართლმადიდებელ ეკლესიაში თავისი ასე ვთქვათ პოზიცია დაამტკიცო. ჩვენ გორმაგად კი რაც მაგათ უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ, ანუ ჩვენი მეცნიერები, ჩვენი ისტორიკოსები, ჩვენი კანონისტები უნდა ასევე უნდა ვიაროთ ჩვენ სხვადასხვა სოფლიო დონეზე, სხვადასხვა კონფერენციებში უნდა მონაწილეობას უნდა ვხებულოთ, უნდა საუბრობდეთ იმ პრობლემებზე, რომელიც რეალურად არსებობს აფხაზეთის ეპარქიაში და იმ სეპარატისტების არცერთი პრეტენზია არ არის დასაბუთებული და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ უნდა ვაჩვენოთ აფხაზ საეკლესიო სეპარატისტებს, რომ მათ მცდელობებს არანაირი პერსპექტივა არ აქვს. Ту დღეს დღეობით მათ აქვს იმის იმედი რომ ან რუსეთის ეკლესიისგან ან კონსტანტინოპოლის ეკლესიისგან ან რომელიმე სხვა ადგილობრივი ეკლესიისგან მიიღებენ რაღაცა მხარდაჭერას ან ფარველობას ან რაღაცა ნებისმიერი რაღაცა სტატუსის აღიარებას უნდა მიხვნენ და დაინახონ რომ ეს მათ იმედები არის პრაქტიკულად უსაფუძლო ეს გამორიცხულია ეს არის ერთი მეხარეთ. ანუ ეს უფრო აიძულებს ამათ რომ უფრო მეტად წამოვიდნენ ჩვენთან საქართველოს საპატრიარქოსთან გარკვეულ მოლაპარაკებებზე. მე მგონი ჩვენ რაღაცა უნდა ავამოშოთ ალბათ ისევ და ისევ ჩვენ სახალხო დიპლომატია ან რაღაცა ჩვენი საეკლესიო არხები უნდა ავამოშოთ იმისთვის რომ თუმდაც ერთი პირველ ეტაპზე ერთი ქართველი სასულიერო პირი რომ ჩავიდეს სოხუმში და იქ იყოს დაიწყოს მსახურება. მაგრამ ვიმეორებ ახლა თქმა არის ძალიან იული, მაგრამ გაკეთება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ სანამ პოლიტიკური სიტუაცია არ შეიცვლება აფხაზეთში, საეკლესიო სიტუაციის მოგვარება იქნება ძალიან რთული. იმიტომ რომ აფხაზ სეპარატისტებს ძალიან კარგად ესმით, რომ ქართული ეკლესიის ამოქმედება თუნდაც ერთი სასულიერო პირის სახით სოხუმში ან აფხაზის ნებისმიერ სხვა ქალაქში. ეს უკვე იქნება ერთგვარი კულტურული და რაღაცა სულიერი ხიდი, რომელიც დააკავშირებს აფხაზებს და ქართველებს. არადა მთელი, თქვათ, ამ სეპარატისტების პოლიტიკა არის მიმართული იმისკენ, რომ ქართველებისგან შექმნან მტრის ხატი. ასე, მამაო, აი ჩვენი პატრიარქი გახდა მიტროპოლიტი აფხაზეთის, ცუმ აფხაზეთის ეპარქიის. აი იქნება ის სამართლებრივი და სამართლებრივი თვალსაზრისით. აი რა დადებითი მოვლენაა ეს, აი ეს შევაფასოთ. აი ეს სამართლებრივი, თქვათ, პოლიტიკური თვალსაზრისით. ამას ფოთაშურს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვათ, როდესაც ამ ეპარქიას, ოფიციალურად. და დე იურეთ მართავდა სხვა მუდმთავარი საქართველოს სინოდის წევრი. მათ აფხაზ სეპარატისტებს ყოველთვის ჰქონდათ იმის ერთ-ერთი მათი მთავარი არგუმენტი, თქვათ, აი რატო თქვათ ჩვენ არ უნდა ვიყოთ საქართველოს საპატრიარქოსთან, ეს არის იყო ის, რომ ვითომდა ქართველმა მღვდელმთავარმა და სხვა სასულიერო პირებმა ვითომდა თვითნებურად მიატოვეს ეს ეპარქია და მიატოვეს თავისი მრევლი და შესაბამისად ახლა მათ უკვე არანაირი არც კანონიკური არც მორალური უფლება არ აქვთ რომ ითვლებოდნენ აი ამ ეპარქიის ან მართველი მღვდელმთავარი ან სასულიერო პირები და ასე შემდეგ ასე შემდეგ. სხვა თავში ეს იდეა ხო ძალიან ხშირად იყო გამოყენებული როგორც აფხაზი, ასევე სხვათაშორის ზოგიერთი რუსი საეკლესიო პუბლიცისტის მიერ. შესაბამისად, როდესაც უკვე უშოთ პატრიარქი გახდა ოფიციალურად ამ ეპარქიის უშუალო მართველი, შესაბამისად, პატრიარქი ჩვენთან ითხოვს ეს ტიტულში დაიწერა თუ არა, თქვათ, ცხუმ აფხაზის მიტროპოლიტი, ხო? იმ დღიდანვე ითხოვს იმას, რომ ეს არის უშუალოდ ამ ეპარქიის უშუალო მართველი ვარ მე. და მომეცით იმის უფლება, რომ თქვათ, შევიდე და მოვინახულო იქაური ბრევლი, იქაური ტაძრები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად, ამითი რეალურად, ხო?
მათ ხელიდან გამოეცალთ ერთ-ერთი ის არგუმენტი, რომლითაც თქვა ისინი დღემდე, ბოლო დრომდე ყოველ შემთხვევაში აპელირებდნენ. რაკეს უშუალოდ პატრიარქის ეპარქიაში შედის, მისი ალიენაციაც აბსოლუტურად წარმოუდგენელია, ამიტომ ეს საკითხის დასმაც კი ავტოკეფალიისა ძირითადად. რა თქმა უნდა, ეს უფრო რთულდება. იდეა. სამართლებრივი ფსიქოლოგიური დატვირთვა აქვს ძალიან პოლიტიკური ამ აქტს. მამა ალექსის ძალიან რთული თემაა. ძალიან მტკივნეული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ძირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი საუბარი ეხებოდა აფხაზეთის საეკლესიო მდგომარეობის სამართლებრივ ანალიზს. ჩვენი სტუმარი გახლდათ თბილისის წმინდა ნინოს სახელობის ეკლესიის მღვდელმსახური მამა ალექსი ქშუტაშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მომავალ შეხვედრამდე.